Kala Kutaishi, Miho Kapatadzis, Sakhalobis, Turniri, Krivshi, Chatarda, Sadats, Potis, Ledor Tavadzis, Sportoskolis, Mokriveebma, Zarmatebas, Miaghtsies, da Saprizo Adgilebi, Daigaves, Pirvel Adgilze, Gavitnen, da Championis, Tituli, Moipoves, Nika Gabeliam, da Evropis, Priziorma, Mamuka, Sartaniam, Meore Adgilze, Shota Jikia, da Georgi Naroushvili, Gavitnen, Holomesami Adgili, David Kacharavam, da Nikolos Sharapidzem, Daigaves, Saprizo Adgilze, Gasuli, Mokriveebi, Diplomebit, da მონაწილეობდა ლედორ თავაძის სახელობის კრივის სასპორტო სკოლის მოკრივეები. შეჯიბრზე მონაწილეობდა 120 მონაწილე ქალაქებსა და სხვადასხვა რაიონებიდან. აქედან მოიპოვეთ 7 მედალი, 2 პირველი, 2 ვერცხლი, 3 საპრიზო ადგილი დავიკავეთ. რაც შეეხება ჩვენი მომავალი შეჯიბრი არის გათვალისწინებული საქართველოს ჩემპიონატი, რომელიც ტარდება და მასპინძლობთ ქალაქ ფოჩი, ჩატარდება 5-10 აპრილის ჩათვლით. და ეს შეჯიბრი იქნება ევროპის შესარჩევი, რომელიც მონაწილეობას მიიღებენ ივლისის თვეში იტალიაში. რაც შეეხება ბავშვების მოკრივების, ჩვენი მოკრივების მომზადებას, დიდი წვლილი მიუძღვით მათ წვლილს, რომელიც არაფერს არ ეშურებენ მათი აი შედეგის, რომ სასურველ შედეგს მიაღწიონ, და მათ მინდა პირადად დიდი მადლობა უთხრა ასე დაუზოკავი შრომისთვის. ასევე მინდა გამოთქვა მადლიერება გაერთიანული სკოლის დირექტორი ბექა გუგუშვილის მიმართ, რომელიც ყველა საკითხებს გიგვარებს, და მადლობელი ვარ მისი ამხრივ, რომელიც ყველანაირად გვიდგას გვერდში. ქალაქ ქუთაისში ჩატარდა მიხეილ კაპატაძის ხსოვნისადმი მიუძღვნილი ტურნირი, სადაც მონაწილეობას ღებულობდი და ჩავატარე 2:2 წარმატებით დაასრულა და გახდა საქართველოს ჩემპიონი. საქართველოს ჯიბეების მომზადებით, სადაც იმედია სასრულო შედეგს მივახწევთ. აღსანიშნავია, რომ ფოთელი მოკრივეები საქართველოს ჩემპიონატისთვის ემზადებიან, რომელიც ფოთში 5-10 აპრილს ჩატარდება.